ვიფიქროთ, რა შეიძლება ვიფიქროთ ამაზე. რუსული პროპაგანდა მუშაობს. რუსული პროპაგანდისტვის მუშაობს. ეს ხო დიაგნოზია საქართველოს. რუსული პროპაგანდისტვის მუშაობს საქართველოს პროკურატურა. ამაზე სამარცხვინო მე არაფერი არ ვიცი. და არც იმაზე სამარცხვინო, რომ ამ პროპაგანდის, ამ აღვირახსენი პროპაგანდის შემდეგ საქართველოს პროკურატურა არც გამოსულა და განმარტებაც კი არ გაუკეთებია. ისეთი უთავმოყარეო. შევთანხმდეთ, ეგ აღარ არსებობს. აი მართლა წარმოდი, აი აღარ არსებობს სკერი, რომლის ქვემოთაც ის დაეცემა. მოჩენილი ამბავია, მაგრამ მე განახებ კიდევ უფრო სამარცხვინოს. გთხოვთ ჩართოთ კლიპი. 48 სასწინებში და სრულიად სამარცხვინო ეთრში გაკეთდა უამრავი კუბი თანამოაზრეები სამარცხვინო უბრალოდ გული მწყდება ძალიან ფენომენალურ ქართულ არტისტზე და მის შვილზე რომელიც კარგი ბიჭი მეგონა აქამდე მაგრამ ფული და გაჭიროება ყველაფერს აკეთებს როგორც ჩანს და რა თქმა უნდა სოფლიო რეკორდსმენზე ლაშა ტალახაძეზე რომელიც დასრულებულია ჩემს ამ კლიპის მერე ჩემი мама ჩემი რო ყოფილიყო ისიც დასრულდებოდა აღარც მისი რეკორდები მაინტერესებს აღარც მისი სპორტში წარმატებები არც წარმატებას უსურვებ აღარ არსებობს ის ჩემთვის აბსოლუტურად ნულოვანია ჩემთვის პირადად ნიკა გვარამიასთვის იმიტომ რომ ჯერ სამშობლო ჯერ პატრიოტიზმი და მეორე სპორტი და მიღწევები და ლაშა ტალახაძესაც იმიტომ კი არ გულშემატკივრ უფრო ლაშა ტალახაძეა და ვინმეა იმიტომ რომ ქართველია და ჩემი სამშობლო სახელი უნდა ესახელებია მაგრამ ამის მერე ომი საქართველოს დაიწყო ქალის მხარდაჭერის კლიპში ჩაწერის მერე რატო უნდა უგულშემატკივრო და ვინ არის საერთოდ ჩემთვის არავინ არარაობა არასოდეს არ უგულშემატკივრო პირობას ვდებ და არც წარმატებას არ ვუსურებ ძალიან მოხარული ვიქნები მის ადგილზე თუ სხვა უფრო მიჭერის სპორტსმენი აღზდება და იგი აღარ წარმოადგენს საქართველოს საერთაშორისო პაექრობებში დანარჩენები საერთოდ ვინ არიან საიდან მოვიდნენ? რას წარმოადგენენ? რომ არტისტები არიან, უმღერიათ, უცეკვიათ, აი ვინ? ხმასამარიდან ზოგიერთი ხა 70 წლის წინ პოპულარულები, შეუმდგარი რაღაცა პატარა გოგობიჭები, რომლებიც ვერავინ ვერ გახდნენ და ვერასოდეს ვერ გახდებიან, იმიტომ რომ უნიჭოები არიან. ვინ არიან ესენი საერთოდ? აი სიმპტომური არის ორი რამე. ჯერ ერთი რომ იმდენად სამარცხვინოები არის, ან ვიღაცის დები, ვიღაცის ძმები, შვილები, ნუ